10 საუკეთესო ბრენდიდან 10 საუკეთესოს უნდა ამოვარჩიე, ბრენდიდან თითო საუკეთესო. ეს იქნება ნაწილი 1, ნაწილ 2-საც დავდებ. Louis Vuitton-იდან საუკეთესო არის Louis Vuitton-ის Ombre Nomade. კილიანიდან საუკეთესო არის კილიანის Angel Share Paradise. Dior-იდან საუკეთესო არის Ambre Nuit-ი, ესპრიტი, ნუ საუკეთესო ამბრის არომატია. აი აქ ძალიან გამიჭირდა, იმიტომ Fragrance du Bois-ს აქვს საოცარი არომატები, მაგრამ ჩემი ფავორიტი არის საჰრა, მსგავსი ნატურალური არაფერი მინახავს. Clive Christian-იდან უნდა ამომერჩია Blood Amber-ი ან Hedonist და მაინც Hedonist მივანიჭე უპირატესობა. ეხლა რაც შეეხება ქრიდს, აქ არ გამჭირვებია, იმიტომ რომ ჩემთვის საუკეთესო ქრიდი არის ეს. ეს არის ქრიდის ორიგინალ ვეტივერი. არც ბოდიჩიაში გამჭირვებია, იმიტომ რომ ბოდიჩია Blue Sapphire არის ყველაზე განსხვავებული, ყველაზე დახვეწილი და საოცარი არომატი. როჟაში ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაგარი სუნამო აქვს, აი ძალიან ბევრი, მაგრამ ეს ბოლო მე და ელენემ რაც გავტესტეთ, უკვე რამდენი ხანი გავტესტავ და საოცარ ემოციას იწვევს. ეს არის Isola Blue, ერთ-ერთი საუკეთესო გრილი არომატი. და Maison კრიველშიც ცოტა გამიჭირდა, იმიტომ რომ ეს შაფრან სეკრეტი და უცტალიონი არის ჩემთვის საუკეთესო. შაფრანი უფრო ალბათ იმიტომ, რომ არაფერს არ აგავს, გახურებული რკინა, ძალიან ბევრი რაღაც იგრძნობა და საუკეთესო, მაგრამ აი ეს თუ სიტყვაზე ვთქვათ, უცტალიონი ძალიან მიჭირს, მაგრამ მაინც შაფრანს მივანიჭე უპირატესობა. თუ საინტერესო იყო ეს ფორმატი დაწერეთ, შემდეგში სხვა 10 ბრენდს დავდებ, ძალიან ბევრი ბრენდი მაქვს და ესე მივყვები ნელ-ნელა. აბა ნახვამდის.